ძალიან მნიშვნელოვანია ბატონო პრეზიდენტო თქვენი წლიური გამოსვლა პარლამენტის და ქვეყნის წინაშე. მით უმეტეს, როცა წარმოდგენილია 5 წლის შემაჯამებელი ანგარიში და ამ გამოსვლით თქვენი საპრეზიდენტო მანდატის მთავარ გზავნილებს უზიარებთ ქვეყანას. ამდენად მოლოდინიც დიდია. პრეზიდენტის ინსტიტუტი, რაც არ უნდა შეცვლილი თუ შემცირებული უფლებებით გვევლინებოდეს ახალი მიღებულ კონსტიტუციაში, ახლად მიღებულ კონსტიტუციაში რჩება ამ ქვეყნის მძიმე პირობებში ის ინსტიტუტი, რომელშიც აისახება ერთიანობა, სოლიდარობა, სუვერენობა. ამდენად თქვენს, ბატონო პრეზიდენტო, როგორც კონსტიტუციის ტერიტორიული მთლიანობის დამოუკიდებლობის გარანტორი და ყოველივე მოქალაქის დამცველი ხართ ერთ-ერთი ქვაკუთხედი ამ ქვეყნის სტაბილურობისა. ამიტომ ამ ინსტიტუტს წუწუნი არ უხდება და მეტი შემართება ევალება. მეტი სამომავლო ხედვა და უფრო სიმაღლიდან დანახული ქვეყნის დღევანდელი და ხვალინდელი ბედი. ამიტომ ყოველივე აქ წარმოთქმული თქვენი სიტყვა მნიშვნელოვანი არის, ასევე მნიშვნელოვანია თქვენი სიჩუმე ზოგ საჭირბოროტო საკითხებზე. ძალიან ნიშანდობლივი იყო თქვენი მოხსენება ბევრი სხვადასხვა მიმართულებით და საჭირო აქცენტები დასვით. თუმცა, რადგან დებატები იმისია, რომ განსხვავებული აზრების გაზიარება მოხდეს, მინდა აქვე თქვენი ყურადღება მოვიპყრო სწორედ იმ საკითხებზე, რომელიც გამოგრჩათ ან განზრახ გამოტოვეთ. პირველი ასეთი საკითხი არის კონსტიტუცია, რომლის გარანტორი ბრძანდებით გვახსოვს, როგორ მოიარეთ ქვეყანა და შეხვდით საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებს კონსტიტუციის განხილვისას. თუმცა ეს აქტივობა უფრო პრეზიდენტის სტატუსის და საყოველთაო არჩევნებს ემსახურებოდა, ვიდრე უფრო მაღალ მიზანს, ანუ მოქალაქეებისათვის კონსტიტუციის არსის და მასში შეტანილ ცვლილებების ახსნა, განმარტება და მის მიმართ რაც მთავარი იყო და რაც გამოგრჩათ, ნდობის ამაღლება, რაც ასევე თქვენი პირდაპირი ვალდებულებას წარმოადგენს. მეორე საკითხი ასევე გამოტოვებული არის ჩვენი დიასპორა. არა თუ ნაკლები ინტერესი გამოიჩინეთ ჩვენი ქვეყნის საზღვრებ გარეთ მყოფ მილიონ ნახევარ მოქალაქეებისათვის, არამედ საერთოდ დაივიწყეთ, თუნდაც დღევანდელ სიტყვაში, რომელშიც საერთოდ გამოტოვეთ ისინი და თუნდაც სიტყვა დიასპორა. და ეს ახალი პოზიცია არ გახლავთ. იმის მაგივრად, რომ ხარი დაგეჭირათ ორმაგ მოქალაქეობის საკითხის განხილვისას კონსტიტუციის ფარგლებში, რომ ხარი დაგეჭირათ სწორედ ლიბერალურ მიდგომას, რომელიც გავრცელებული არის ევროპაში, და გაგეზიარებინათ იმ მოქალაქეების წუხილი, ვინც კარგავდა საქართველოს მოქალაქეობას, თქვენ განმარტების გარეშე მიიღეთ ერთპიროვნული გადაწყვეტილება და გაამკაცრეთ ამათვის მოქალაქეობის მინიჭების წესები. და ძალიან ბევრ მოქალაქეს გასული წლის სექტემბრიდან უარი უთხარით საკუთარ მოქალაქეობის აღდგენაზე, რის შესახებ უკვე კონსტიტუციას შეცვლილი ჰქონდა მიდგომა და აწი უკვე ორგანულ კანონსაც მალე ექნება. რატომ ეს ჩვენ არ ვიცით, იმათმა, იმ მოქალაქეებმა კი ვერ გაიგეს. მესამე ასეთი საკითხი, რომელიც გამოგრჩათ და ძალიან საკვირველი არის ჩემთვის, ეს არის დამოუკიდებლობა. ამ წელს, 2018 წელს,
არ გახსენებიათ, რომ 100 წლის დამოუკიდებლობის აღდგენას ვზეიმობთ, თუ არა მხოლოდ ერთი კუთხით, იმითი, რომ ბევრი უცხო სტუმრებს ველოდებით თურმე. რაც თავისთავად ძალიან სასიხარულოა. ბევრად უფრო საჭირო და სასიხარულო იქნებოდა ჩვენ საზოგადოებისთვის. 26 მაისის აზრის და სახელმწიფო მნიშვნელობის გაზიარება, გაშლა, განმარტება, რამე თუ სახელმწიფო დგას სწორედ დამოუკიდებლობის ფასის, მისი დაკარგვის საფრთხის სიღრმისეულად გაგებაზე. პრეზიდენტს, როგორც დამოუკიდებლობის გარანტორი, გააჩნია პირდაპირი პასუხისმგებლობა ამ კუთხით. და ამაზე მაღალი მისია მე არ მეგულება. მაშასადამე უნდა ყოფილიყო წინა პლანზე მთელი წლის მანძილზე. დაასრულებინეთ. ბოლო მოქალაქემდე მიეტანა ეს გზავნილი, დამოუკიდებლობა გასულ საუკუნეში დავკარგეთ და ორჯერ მოვიპოვეთ. მეტი წლები დაპყრობილი იყო საქართველო, ვიდრე თავისუფალი ამ საუკუნეებში. უნდა გავიაზროთ, გავიგოთ, რომ დამოუკიდებლობა ერთხელ და სამუდამოდ მოცემული არაა და ყოველ დღიურ ბრძოლაა თავისუფლებელ ადამიანებისა. ამაზე თქვენი პასუხისმგებლობა იყო ძალიან დიდი. Да, да, Гавицкадат.